გზდება უთხრი დაუჩული მეწამული ზრდები ვაჩუ კონტერთა მანეცი ცოცხლე გაუთ კონტერთა მანეცლები ქვენს ლამას ფიქრებში ვიჭრები სწორედ 99 წლის 9 აპრილმა მოიტანა 91 წლის 9 აპრილი და ჩვენ მართლაც მადლობელი ვართ იმ გმირების თავგანწირული ჩვენი თანამოქალაქეების 21 ადამიანის რომელთაგან აბსოლუტური უმრავლესობა ქალბატონი და გოგონა იყო რომლებმაც თავი გაწირეს თავისუფლებისათვის შრება ყელი ვაჩუ ხოთ ერთმანეთს დიდები ვაჩუ ხოთ ერთმანეთს ცრემლი გაუხოთ ერთმანეთს უკლებლი ჩავჭიდოთ ერთმანეთს ხელი1999 წლის 9 აპრილიდან გავიდა 30 წელი იმ ძალიან მძიმე ღამიდან რომელმაც გამოჭედა ჩვენი თავისუფლება მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს გმირებს თავგანწირულ ახალგაზრდებს ყველა თაობის წარმომადგენლებს რომლებმაც ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის და ძალიან სანუკვარი იდეისთვის თავი გაწირეს და ჩვენ დღეს სრულიად საქართველოს მადლობას ვუხდით მათ თავისუფლებისთვის. მარნეულის მუნიციპალიტეტში, სოფელ წერეთელში განვითარდა კულტურულ საგანმანათლებლო დასასვენებელი სივრცე და სიმბოლურია რომ დღევანდელ დღეს გაიხსნა ეს სკვერი